გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. რუსეთის სათათბირო ახალი სკანდალური კანონპროექტის მისაღებად ემზადება. ედინაე რასია არაკომერციული ორგანიზაციების შესახებ კანონში ცვლილებების ინიციატივით გამოდის. კანონპროექტის მიხედვით ორგანიზაციებს, რომლებიც უცხოური ორგანიზაციებიდან ან პოლიტიკოსებისგან ფინანსდებიან, უცხოელი აგენტების ფუნქციის შემსრულებლის სტატუსს მიანიჭებენ. დარეგისტრირება კი ასეთ ორგანიზაციებს ქვეყნის იუსტიციის სამინისტროში ცალკე რეესში მოუწევთ. კანონპროექტს დეპუტატები მას შემდეგ განიხილავენ, რაც მას იუსტიციის სამინისტრო უზენაესი სასამართლო და მთავრობა დაამტკიცებს. ბარაკ ობამამ კოლორადოს შტატი სტიქიური უბედურების ზონად გამოაცხადა. უკვე რამდენიმე დღეა ტყეიწვის 36000 ადამიანი იძულებული გახდა საცხოვრებელი სახლები დაეტოვებინა. სტიქიასთან საბრძოლველად მობილიზებულია ქვეყნის სახაზრო სამსახურის ტექნიკისა და პერსონალის ნახევარი. განადგურებულია 600-ზე მეტი სახლი. ხანძარს უკვე უწოდეს შტატის ისტორიაში ყველაზე გამონადგურებელი სტიქია. სპეციალისტების შეფასებით, ცეცხლის ლიკვიდაციას რამდენიმე კვირა დასჭირდება. წინასწარი მონაცემებით ზარალი 3 მილიონ დოლარს აჭარბებს. სტიქიის ზონაში დღეს პრეზიდენტი ობამა ჩავიდა. პაკისტანში 63 კილოგრამი ჰეროინის კონტრაბანდის ბრალდებით ბრიტანელ ახალგაზრდა ქალს ასამართლებენ. 25 წლის ხადიჯი შაჰი გასულ თვეს ისლამაბადის აეროპორტში ორ მცირეწლოვან შვილთან ერთად მაშინა იყვანეს, როდესაც ბრიტანეთში მიფრინავდა. 5 მილიონი დოლარის ღირებულების ნარკოტიკული ნივთიერება მას ჩანთაში აღმოაჩნდა. ბრალდებული თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და აცხადებს, რომ ჩანთის წაღება მას უცნობმა მამაკაცმა სთხოვა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ბრიტანეთის მოქალაქეს სიკვდილით დასჯა ემუქრება. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი დომინიკ სტროსკანი მეუღლემ სახლიდან გააგდო. ექსკლუზიურ ინფორმაციას ფრანგული გამოცემა კლოუზერი ავრცელებს. რედაქციის ინფორმაციით, ცოლ-ქმარი ერთი თვის წინ გაცილდნენ. სტროსკანი ყოფილი მეუღლე ანა სინკლერი ცნობილი ტელეწამყვანი 2011 წლის ნოემბერში წყვილმა ქორწინების 21 წლისთავე აღნიშნა. სავალუტო ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი გაუპატიურებასა და პროსტიტუციის ბიზნესში ეჭმიტანილი. ლონდონში აუქციონზე ბობ დილანის სიმღერების ხელნაწერი ტექსტი გამოიტანეს, რომელიც 1962 წლით თარიღდება. გარდა ამისა, აუქციონზე 20 საუკუნის ცნობილი მომღერლების კოსტიუმები, პირადი ნივთები და აქსესუარებია გამოდანილი, თუმცა ყველაზე დიდ ინტერესს ბობ დილანის ხელნაწერი იწვევს. აუქციონი 3 ივლისს გაიხსნება.